Գորիկարելի տրասսაზე მომხდარი ავტოავარიის შედეგად გარდაცვლილი ალექსანდრე გვარამია ზუგდიდში მშობლიურ სახლში უკვე გადაასვენეს. Գვარამი ოპელის მარკის ავტომანქანას მართავდა ავტომანქანაში მყოფი სხვა პირები კატასტროფის ბრიგადებმა გორისა და ქარელის საავადმყოფოებიდან თბილისში გადმოიყვანეს. Შეახსენებთ თბილისის ენეკლესელიძის მაგისტრალ ზეგუში 18 საათსა და 55 წუთზე ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა რომელსაც ერთი ადამიანი სიცოცხლე იმსხვერპლა. Რვაკი მძიმედ დაშავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ფაქტზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. მიმდინარეობს გამოძიება. Გამოძიების ინფორმაციით ავტომობილმა ოპელ ასტრამ ღერძულა ხაზი გადაკვეთა და საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შკოდა სკაუტში ეჯახა ოპელ ასტრას მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა. Ramdeni adamı yani bu esrar